იო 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 იო! ჰაჰა, მაგარი დღე, მაგარი მზე, მაგარი პუნქტები, წავიდა. ამ სიმღერას გესმით მე? და მე. ნიკუშას საძმო. იო, როგორც ყოველთვის წავიდა, არა მე არა ბარ. უბრალოდ კი რაღაც შემეშალა, ჰაჰა. მე მინდა თქვენ მოგიყვეთ მაგარი ისტორია, რომლის მთავარი გმირია ჩვენი ბრატი ნიკუშა. ვა, ხო გითხარი არ გამოვადგა რა. კიდე რა. კაი, ისე გავაგრძელებ, ბაზარი არა. ჰა. დაიბადა გაიზარდა ბათუმის ქუჩებში, ორი წლიდან აკვეოდა რაზვანუე ქუჩებში, ხუთი წლისამ დიდი სამი სკოლაში შეაბიჯა, დირექტორთა სასნაწლის თავზე გადააბიჯა. კარატეზე დადიოდა და ქართულებს ეკვავდა, სახლში როცა მარტო იყო ტანსაცმელსაც რეცხავდა, ორი წყვილი წინდა ქონდა წითელი და ლურჯი, ხატვა ევასებოდა ფლომასტერი და ფუნჯი. ჰა, იო, ჩვენი ნიკუშა, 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 წავიდა, ჰა. ნიკუშა, ნიკუშა, ჩვენი ბრატი ნიკუშა, არც აცია, არც აცხელა, ჩუმად მოიცირკუშა. ნიკუშა, ნიკუშა, ჩვენი ბრატი ნიკუშა, არც აცია, არც აცხელა, ჩუმად მოიცირკუშა. ბიჭო, რა მაინტერესებს, იცი, ნიკუშ? ეს ჩონი ბუმე რო ყვირის, რატო ყვირის უკან ხო არ იცი? რა რატო აზე არა? ვა, კაი, ბაზარი არა, მაშინ გავაგრძელეთ რა. წავიდა რა იტოგში რა. ხო და მოკლედ უკვე კაცი გახდა ჩვენი ნიკუშა. ალბათ ყველას გაინტერესებთ რატომ წაიცირკუშა. ბიჭო, რატო წაიცირკუშა ხო არ იცი? ნუ აზე არა რატო? ვა, არ ჩენდა, კაი, ბაზარი არა, გაგრძელდა. ამ დღეებში უკვე ბიჭი 19 წლის გახდა. თავაზიანად და უცხო ნაშთებს მაინც შახდა. პლანის გემოც გასინჯა და ბიჭო კიც კი ჩატყვა. ბათუმის პლაჟზე შეზლოგზეც კი ისევ გაწვა. ერთი გოგო შეუყვარდა ყველაფერზე მეტად. აქამდე დვიჟენიობდა მარტოდ მარტო კენტად. ახლა უკვე კი არ დადის ბიჭი იმენად დაფრინავს, თუ რამე არ დაევასა ეგრევე კაცან. რა კაცან? ბიჭო, რავი რა, რითმი სხვა ვერაფერ მოვიყიდე რა. გავაგრძელეთ, ბაზარი არა, წავიდა. ბიჭო, მე ის გამოგრჩა თო, რაზბორკები, ხადნიაკები. ვა, თო აი მართალი მითხარი ბიჭო, მაგრამ რომ მორჩა სიმღერა ეხა რა გავიბაზრო ე? იას და ყველაფერს ამ მუსიკაში ვერ დავატევთ ბიჭო, მაგრამ ჩვენ ნიკუშა. რატო ნიკუშა სად დავატევ ძმაო ნიკუშა ბეზად კაზნი და იმინენ ისპანიწელი ტიშტო ბიჭო ბაზარი არა რა იტოქში ეს სიმღერა შემოგთავაზეთ მე და მე ნიკუშას საძმო. იო!.